რაც ეხლა შევიტყვით, თურმე 2019 წლიდან ეს კომპანია ითხოვდა სამნაძრეო ლიცენზიისთვის პირობების დადგენას აა საკმაოდ დიდ ტერიტორიაზე, საუბარია თითქმის 110.000 ჰექტარზე. და გარკვეული მიზეზების გამო როგორც აღმოჩნდა, ეს შეთანხმების პროცესი ძალიან დიდხანს გაიწელა. პირველ განაცხადზე პასუხი საკმაოდ დიდხანს არის, დიდხნის შემდეგ არის გაცემული. მე რე დიდხანს არაფერი არ ხდება. 2020 წელს ისევ გაцоცხლებელია, ესე ვთქვა პროცესი. მე ისევ ერთით წელი არაფერი არ ხდება და აა საბოლოო ჯამში, ოდესაც უკვე იქნა გადაწყვეტილება მიღებული, არაფერი ახალი არ მომხდარა. документების თანახმად ანუ არც ახალი გარემოება არც ახალი ვალდებულება ანუ რაღაცა კონკრეტულ წერტილამდე მისული გადაწყვეტილება უცხებ мирис аукциონის გამოცხადების შესახებ გადაწყვეტილება და რა იყო ამ მამოძრავებელი დოკუმენტებში არჩანს. ამიტომ უნდა ვივარაუდოთ, რომ აა რაღაცა მოხდა ამ კომპანიისა და სახელმწიფო სურთიერთობას შორის, რაღაც სხვა ფაქტორიმა იქონია ამაზე გავლენა. სახელმწიფო სტრუქტურების მნიშვნელოვანი ფიგურები ძალიან ღიად აფიქსირებდნენ ამ ადამიანის მმართ მადლიერებას, რომ მან ესე ვთქვა ეს ისე ისე დაეხмара ქვეყანას და გადა ეს რუკები და ამის საფუძველზე მე მე მუხდა ის რაც მუხდა თავის гараჟთან მიმართებაში ხო აბსოლუტური აბსურდული ბრალდებებით კარტოგრაფები იქნან დაკავებულები და დრამხელა სკანდალი შეიქმნა სწორედ მისი დამსახურებით და ამ დამსახურებას ძალიან ღიად და ხშირად ემადლიერებიან ხოლმე ეს ადამიანები ხო ადამიანები რომლებიც წარმოადგენენ დღეს комплексную структуруებს. ამიტომ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ მას დაუფასეს ეს შრომა, ასე, რომ გადასცეს ლიცენზია, რომელიც ძალიან დიდ აცდენაშია საქართველოს კანონმდებლობის მოთხოვნებთან და რომლის შესაძებაც გადაწყვეტილებასევე კანონის არაერთი დარგვის იქნა მიღებული. ეს არის ორი ორი მნიშვნელოვანი პრობლემა, ეს არის საზოგადოების მონაწილეობა და ეს არის წინასწარი კვლევების არარსებობა, ხო? რომელიც იმთავითვე უნდა გამოიწખავდეს საერთოდ ამ გადაწყვეტილების არსებობას. ზოგადად, როდესაც საქმიანობა არის ლიცენზირებადი, ლიცენზიას ექვემდებარება, ხო, ლიცენზიების დანემარტების კანონი ამბობს, რომ ლიცენზიას გავცემთ მხოლოდ იმ საქმიანობებს, რომლაც მნიშვნელოვანი გავლენა აქვს გარემოზე და ადამიანების საარსებო სოციალურ გარემოზე, ხო? ამიტომ იმისი მტკიცება არ გვჭირდება, რომ ეს ინთავითი თვე არის მნიშვნელოვანი საქმიანობა. და ასეთ საქმიანობებში ადამიანები უნდა იყვნენ ჩართულები. ადამიანებს აქვს უფლება, რომ იწოდენ ასეთი გადაწყვეტილებების დაწების შესახებ, ანუ პროცესის დაწების შესახებ და პლუს ამოთქონ საკუთარი მოსაზრებები და დაიცვან საკუთარი ინტერესები. ამ ადამიანებმა საერთოდ ვერ გაიგეს ამ პროცესის გასახებ. დოკუმენტები ფაქტიურად არათუ ხელმისაწვდომი არ იყო. შეგვიძლია ვთქვათ, რომ გვიმალავდნენ ამ დოკუმენტაციას, იმიტომ რომ ჩვენ ми в мартет гаремოსეროვნულ სააგენტოს ამ დოკუმენტაციის მოთხოვნით ძალიან დიდხანს არ გაგვწეს პასუხი და როდესაც გაგვწეს პასუხი ჩვენ მივიღეთ სააგენტოს უფროსის წერილი რომელიც გვიყვებოდა სამონადირო მეურნეობებისთვის ლიცენზიების გაცემის სიკეთეებზე რაღაც ესეთი მიმოხედი წერილი გამოგვიგზავნა სადაც აგვიხწერდა ამ ყველაფერს და არც ერთი მოთხოვნილი დოკუმენტი არ გადმოგვეცა მათ შორის განებები а, у რომლებიც пирикит мотховнис гарешеунда икос хелмисацтомия ადამიანებისთვის ძანებები რომებით ასახავდა ამ გადაწყვეტილებებს, რომელთაც გამოცხადდა აუქციონი და რომელთაც გამოვლინდა გამარჯვებული. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ძალიან მიზანმიმართულად არ მოხსნეს ეს გადაწყვეტილებები, იმიტომ რომ ზუსტად იცოდნენ, რომ ვაპირებდით ამ გადაწყვეტილებების გასაჩივრებას და ჯერჯერობით არ ვიცით, მაგრამ რაღაცა მიზეზით ფაქტია, რომ დროი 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 წელებოდა ამ ისთვის. абсолютно шөтхойვით გავიგეთ ამის შესახებ უბრალოდ არის დოკუმენტებში მოხსენიებული მაგალითად ეს არის ველური ბუნების სააგენტოს წერილი რომელშიც ეს უწება აფიქსირებს თავის პოზიციას ლიცენზიის გაცემასთან დაკავშირებით და საკუთო პოზიციას რომელიც დაკავშირებულია ბერნის კონვენციის დადგენი ვალდებულებების შესრულებასთან ლიценზიის ფარტობში მოქცეულია 6 ეგრეთ წოდებული ზურმუხტის საიტი, რომ რომ რომელseits ბერნის კონვენცია, კონვენციის მოქმედება ვრცელდება და რომის თანახმად რომელseits კონვენციის თანახმად უნდა ჩატარდეს სპეციალური კვლევა რამდენად იმოქმედებს სამონადირო მეორნეობის არსებობა ამ საიტებზე და ამ საიტის არსებობის მიზნებსე ანუ იმ صاحებებსე, რომlთაც ეს საიტები ა რომlთაც ეს საიტები იცავს, ხო? ანუ unda ჩატარდეს ძალიან კონკრეტული კვლევები ამ საიტებთან მიმართებაში. ოღონდ ეს კვლევები unda ჩატარებული ყო ლიცენზიის გაცემამდე. არათუ ლიცენზიისაცაცემამდე, არამედ აუქციონის გამოცხადებამდეც კი, ანუ ვიდრე მიღებული იქნებოდა გადაწყვეტილება ზოგადად ამ ტერიტორიასთან მიმართებაში. ა მაგრამ სამინისტრო მონახა ამ სიტუაციიდან ძალიან არადეკვატური გამოსავალი, თქვა რომ კი ბატონო, ეს valdebuleba arsebobs amqlevis chatarebis, მაგრამ მოდი ლიცენზიანც დავაბალოთ ამqlevis chatareba უკვე მერე, როცა ლიცენზიას გავყიდით, તો როცა ვისი იქნება ლიცენზია. და ხო უნდა ვივარაუდოთ, აი როგორი შეიძლება იყოს ეს კვლევა. რატომ რა რამუნდა გასასარჯოს ლიცენზიანტი, რომ დახარჯოს ფული კვლევაში, რომელიც იტყვის, რომ მისი ლიცენზიით გათვალისწინებული საქმეანობა ცუძ ზეგავლენას მოახდენს ამ საიტებზე. და რომელსაც შეიძლება საფრთხე შეუქმნას а мис бизнес, რომელშიც უკვე მილიონ ლარზე მეტი დააბანდა, გადაიხადა მილიონ ლარზე მეტი ამ ლიცენზიაში და პლუს გარკვეული სხვაgekმების დაზახა, ხო? რატო, რატო შეიძლება ეს გააკეთოს ლიცენზიატორა. რა თქმა უნდა, მის ინტერესშია, რომ თქواس, რომ არაფერი, რა თქმა უნდა, არაფერი ზეგავლენა არ აქვს და პიდიქით გადაიხადოს თანხა კვლევაში, რომელიც იტყვის, რომ ძალიანად კარგი ეს საქმიანობა შეუწყობს ხელს ამ საიტების არსებობას. ცოტა რთული წარმოსადგენია როგორი უნდა იყოს ეს კლევა და وين უნდა დაწეროს ეს კლევა, თუმცა ვიცით რომ არსებობენ ესეთი კომპანიები, რომლებიც გარკვეული თანხის სანაცვლოდ ყველაფერს წერენ და ამის გამოც შეიძლება უკვე დიდი გვაქვს სამწუხაროდ. ანუ სამონადირო მეურნეობის იდეა, ამ ლიცენზიის თანახმად გומარიობს იმაში, რომ მოაშენოს კავკასიური დონბაბიზონი და კეთილშობილი ირემი და შემდგომში უკვე ეს მოшенებულ ინდივიდებზე უკვე მოხდეს ნადირობა ამ ტერიტორიაზე, ხო? მაგრამ რაში არის ძინააღმდეგობა? არსებობს ministris ძანება, რომლითაც დადგენილია კონკრეტული სამონადირო სახეობები, რომელთა შეიძლება მოეწყოს სამონადირო მეურნეობა და ამ ჩამონათვალში არ არის არც ბიზონი და არც კეთილშობილი ირემი. ერთი სხრი ბიზონი, რომელიც არის საქართველოს დიდი ხნის წინ გადაშენებული, რა თქმა უნდა ამ ნუსხაში ვერ მოხვდებოდა და მეორე სხრიკეთშობილი ირემი, რომელიც პირიქით არის საქართველოს წitl ნუსხაში მოქცეული, როგორც გადაშენების პირას არსებული სახეობა და რა თქმა უნდა ამ სახეობაზე ნადირობა არ არის დაშვებული. ამიტომ ა იმთავითვე იდეა იყო აბსურდული და წინაღმდეგობრივი რომ სახეობებსე რომელზეც ნადირობა საქართველოს კანონმდებლობით არ არის დაშვებული აა მიეცა ლიცენზია სამონადირო მეურნეობის მოსაწობად. უნდა ვივარაუდოთ რომ არსებობდა წინასწარი შეთანხმება ლიცენზიანთან რომ სამომავლოდ ამ სახეობებსე იქნება დაშვებული ნადირობა, მაგრამ აა ამ გადასახედიდან მაშინ კიდევ ერთ წინსტრებით კიდევ ერთ დარღებას უშვებს, სახელმწიფო უწება, ვიცით რომ კანონს უგემდების ზალა არა აქვს, რომ ძმოხდეს დაშვება ამ სახელმწიფოებ ზე ნადირობის ის ვერ გავცელდება ეხლა გაცემო ლიცენზიაზე, ხო? ამტომ კიდევ ერთ კანონ დარღვაზე ფაქტურა წინსტრებით მისცეს ლეგიტიმაცია, ასე ვთქვა ამ ლიცენზიით. საქმწიფო დაკარგა გაצלებით მეტი უკვე იმ შეთანხმებების ჩაშლით, რომელიც ამ ტერიტორიაზე დასული ტერიტორიის არსებობით იყო წინასწარ უკვე განსაზღვრული და самоმოავღოთ გაצלებით მეტი კიდევ იქნებოდა. ხო, მოიხსენება დასული ტერიტორიის შექმნა საკმაოდ ditთანხებთან არის დაკავშირებული და არაერთ დონორთან იყო უკვე გარკვეული ტიპის შეთანხმებები. უკვე ძალიან კონკრეტული შეთახმებები არა უბრალო დაპირებები, რომლებიც დღეს უკვე აღარ იმოქმედებს, ხო? სამონადირო ლიценზიის გაცემა ამ ტერიტორიაზე უპირობოდ გამოიხსებს იქ დასული ტერიტორიის არსებობას. ძალიან დიტთანხებთან უნდა იყოს დაკავშირებული, თუნდაც ბიზონის შემოყვანა, იქ საშენის მოწყობა ძალიან საриスコ ბიზნესია იმ თვალსაზრისით იმიტომ რომ არიცი რამდენად გამოვა მისი გამრავლება და როდის მიაღწევს იმ ეტაპს ეს საშენი რომ იქ შეიძლება უკვე ნადირობა დაიწყო და რა რა უნდა ღირდეს ლიценზია, რომ ამოიღოს ის დანახარჯი, რომელიც მან უნდა ჩადოს თელეამწლების გამოვლობაში, ხო? ანუ ბიზნეს გათვლასთან რაღაც ცოტა ძალიან შორს არის ეს. ყველაფერი ეს თუ უკვე გამოვრიცხეთ, გვყდება, მრჩება ასეთი სიტუაცია, რომ კომპანია, რომ ის მფლობელია, ა ადამიანი, რომელიც საქმიანობს რუსეთში, აქვს ბევრი ბიზნეს ინტერესი რუსეთში და ვიცით ბიზნესში, ბიზნესის რუსეთში კეთება, რასთან არის დაკავშირებული, ხო? ა ამ ადამიანს აქვს ფიზიკური დაწვის უფლება კი არა, მოვალეობა საკმაოდ დიდ ტერიტორიაზე, 105000 ჰექტარზე სახელმწიფო ტერიტორიისა, რომელიც არის რუსეთთან სასაზღვრო ზონაში. ეს ხშვება რეალურად ჩვენ, მეტი არაფერი, ხო? თუ ეს ყველაფერი გამოვიწხედ, რადგან საკამდე ვისაუბრეთ, დარჩება ტერიტორია, სასაზღვრო ტერიტორია და აქ მისი ვალდებულება. ფიზიკურად დაიცვას ეს ტერიტორია. რომელიც არაფერს კარგს არ გვიკადის ამ სიტუაციაში, რომელშიც დღეს ქვეყანა არის. აა, როდესაც ქვეყნის 20% აქვს ოკუპირებული უკვე ამ ქვეყანას და დღეს აი ამ ხელა ტერიტორიას კიდევ ვაძლებთ მისი გავლენების ქვეშ მოქცეულ ადამიანს ვავალებთ. არა თუ უფლებას ვაძლებთ, ვავალებთ რომ ეს ტერიტორია დაიცვას მან.